Am წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ოლეგ მელნიკოვის და ახალაიას იოსებ თოფურიძის და გერონტი ალანიას პროცესი მიმდინარეობს საქმე 2004 წლის ეპიზოდს და ამ პერიოდში მათი მხრიდან უფლებამოსილების გადამეტებას ეხება. ოლეგ მელნიკოვის ხდომაზე სიტყვით გამოვიდა თუ რა განაცხადა ვრცლად თემაზე ქრონიკის კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობს, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. ვასილ, მოგესალმები და გისმენთ. Yaxnino am წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ოლეგ მელნიკოვის და ახალაიას იოსებ თოფურიძის და გერონტი ალანიას სასამართლო პროცესი მიმდინარეობს. ამ პროცესს ესწრება თავად მელნიკოვის სხვა საქმეში ფიგურანტი პირები სასამართლოს ხდომაზე არ იმყოფებიან, ვინაიდან ისინი ქვეყანაში არ არიან. რაც შეეხება ოლეგ მელნიკოვს, მის წინააღმდეგ განიხილება 2004 წლის ეპიზოდი. საუბარია იმაზე, რომ 2004 წელს მელნიკოვმა და სხვა მაღალჩინოსნებმა, რომლებიც საქმეში ფიგურირებენ, ორი პოლიციელი აიყვანეს ეგრეთ წოდებული მოდულის შენობაში და მათ ფიზიკურად უსწორდნენ. რამდენიმე წუთის წინ ასევე სხდომათა დარბაზში სიტყვით გამოვიდა ოლეგ მელნიკოვი, მან ისაუბრა მის მიმართ განხორციელებული წამების ფაქტებზე, რომელიც უკრაინაში ერთ-ერთ იზოლატორში მოხდა და ასევე მელნიკოვი საუბრობს მუქარაზე, რომელიც ოჯახის წევრების მიმართ ხდებოდა, საუბარია დედაზე და მეუღლეზე. უკრაინაში რომ მაწამებდეს თუკი ასეც ჰქონდა ადგილი, მე გამიმართებს, რომ წამების არადანაშაული პრობლემის შემთხვევაში გაქვთ საჩივრის შეტანის უფლება. უკრაინაში. კი ბატონო, ამ საქმესთან დაკავშირებით თუკი ჰქონდათ ადგილი, თქვენი განცხადება ამასთან დაკავშირებით დაფიქსირებულია და როგორც ხომ ასევე ეს თუკი ბატონო თქვენ არ შეგეზღუდებათ საუბრის მომართვის თუ განცხადების გაკეთების უფლება, მაგრამ არ არის საუბრის ჩაჭრის. გამიჩინა SBU-ის როგორც ფედერალის კაგებია უშიშროება. ეს არ დაფიქსირეს საერთოდ რომ გამიჩინა თვითონ მილიცია. მერე სასამართლო ჩაატარეს 28 საათში. რომ მომიტანეს უკრაინულმა ხელაპარაკებოდა საერთოდ. უკრაინული არის. მომიტანეს რაღაც საბუთი. მოაწერეთ. ხარ ამოაწერეთ, ხარ მოაწერეთ, ამოაწერეთ. თუმცა ეს იყო სხრადი. პროცესის დაწყებამდე ამ საქმესთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა მელნიკოვის ინტერესების დამცველმა და ასევე პროკურორმა. ბრალდების მხარის ინფორმაციით მელნიკოვის წინააღმდეგ ამ საქმეში 40-მდე მოწმის ჩვენება არსებობს. რაც შეეხება თავად ოლეგ მელნიკოვს, მას ორი მუხლით აქვს ბრალი წაყენებული, საუბარია 333 მუხლზე, რომელიც უფლებამოსილების გადამეტებაზე გულისხმობს და ასევე 151 მუხლზე. ოლეგ მელნიკოვი 2012 წლის სექტემბერში დააკავეს კიევში, მისი ექსტრადირება კი 7 სექტემბერს მოხდა. დიდი მადლობა ოლეგ მელნიკოვის საქმის დეტალებზე. ჩვენი კორესპონდენტი ვასილ დაბრუნდაშვილი საუბრობდა.